ჩემი ლამაზი ია. ჩემი კუდიანი ია. რა არის ხან მიკეთებ ამ სათვალეს ხან ვიცი. განა კუდიანობა ცუდია? ყველა ქალი კუდიანია. კუდიანობა ეს უდიდესი პრივილეგიაა, მეგობრებო. აბა დააკვირდით ნებისმიერ ქალს თქვენს გარშემო. თქვენ რომ ფილმს იღებდეთ კეთილკუდიანებზე, ხომ ათამაშებდით ერთ-ერთ მთავარ როლს ნებისმიერ ქალს თქვენს გარშემო? მაგრამ ჩვენს გარშემო არსებობენ ისეთი ქალებიც, რომელთა ტვინი და გონება, სხეული, არსება მთლიანად დაპყრობილი ყავს ბოროტს. ისინი ადვილად ხვდებიან, ვინ არიან ასეთები და მათ ერიდებიან. იმიტომ კი არა, რომ ვერ აჯობებენ, არამედ იმიტომ, რომ ამ ენერგიასთან არ ქონდეთ შეხება. და მათ, ვისაც ინტუიცია აქვთ განვითარებული, ინტუიცია ხო ერთგვარი GPS-ია. ისინი ადვილად ხვდებიან, ვინ არიან ასეთები და მათ ერიდებიან. იმიტომ კი არა, რომ ვერ აჯობებენ, არამედ იმიტომ, რომ ამ ენერგიასთან არ ქონდეთ შეხება. ჩემი ცხოვრების განმავლობაში ასეთ ბოროტ ძალებს შეპყრობილი ქალების შემხვედრია სულ ხუთი. შენ რამდენი?.